სიაში ეს ნამუშევრები, რომელიც ხართავთ გამოფენილი ეს ეს ძალიან მნიშვნელოვანია და პირველ ასევე ხალხების ხელმძღვანელობა და პატრონობა 1957 წელს მშობლების ჩვენი ორგანიზაციის ბაზაზე ჩვენ რამდენიმე მიმართულება ეს არის ნამუშევრები რომელიც შექმნილი არის ხეზე კვეთის სახელოსნოში აღნიშნული პროექტი არის უნიკალური იმით რომ ამ შემთხვევაში მონაწილეობენ ერთი მხრივ როგორც ყოფილი პატიმრები და პრობაციონერები ისე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და ერთობლივად ჯერ ერთი ეუფლებიან ახალ პროფესიას და მეორე ქმნიან ძალიან ლამაზ ნამუშევრებს იუსტიციის სამინისტროს საგრანტო პროგრამის ფარგლებში გამარჯვებულმა ორგანიზაციამ უზრუნველყო ჩვენი ბენეფიციარების ჩართულობა სარეაბილიტაციო პროგრამებში ისინი ამ ფარგლებში ასევე ჩაერთნენ ხის ამქროში და შექმნეს ნამუშევრები რომლებიც დღეს წარმოდგენილია ეროვნული არქივის საგამოფენო პავილიონში და სურველებსა დაინტერესებულებს შეუძლიათ დაათვალიერონ და შეიძინონ ეს ნამუშევრები. ხესე კვეთის და ამ განმავითარებელი სათამაშოების შესწავლა არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ მათ დამოუკიდებელ პიროვნებებად იგრძნონ თავი და ვაძლევთ შესაძლებლობას შემდგომი დასაქმების და სოციალიზაციის, რომ თავიდან ავიცილოთ დანაშაულის რეციდივი და დანაშაულის პრევენციასაც ვუწყობთ ხელს და ეს არის ორმხრივ სასარგებლო პროცესი.